მოგესალმებით. აჭარაში დადის ასე სწორი, რომ კობულეთში მოქმედებს სამი ვალუტაო: ლარი, დოლარი და აკვეჩაი. პირველი ორიგან საგებია. მოდი შევამოწმოთ მესამე ვალუტა, არის ეს სიმართლე თუ არა. შევამოწმოთ ბურიგელა? შევამოწმოთ. ნახოთ ვიდეო. გამარჯობა. სუპერი რა ღერს? ლარი და 89 გაბი. და ამ პრემიუმში და სუპერში რა სხვაობა? რავი, სუპერი უფრო უკეთესია, პრემიუმი შდა ბენზინია. და რეგულარი ლარი 71, ხო? სულ უფრო, მაგრამ ეკო რეგულარი. ძალიან გვჭირდება ისა რა ქვია, ბენზინი და ისე ვთქვათ, ეხა საღამომდე რო იყოს, მაინც ატვეჩაი და რა შემოწმება მყოფ არის, მაგრამ ამ ადგილას მაგარი შემოწმება ახლა. აუ, მენეჯერმა იმიჯა მოსაგე ერთ საათში. აი, მადლობა, კარგად იყავ. რაც ცოტა. რეგულარი რა ღირს? ლარი 79. იგი მინდა, ბენზინი მინდა რა. მანქანა გამიჩერდა ვიგე ბიჭო და რა გისმენ? მაგრამ ფული რომ არ მაქვს. არა, რას ატვეჩაი ვარ მოგიშვი. რა ატვეჩაი ვარ მოგიტან რა. როგორ? თვალე მოგიტან. ატვეჩაი ვარ ნაღდი. იყო არ შეიძლება აი სად არის კომუნისტების დრო ხომ აღარ არის აი. რა ის კომუნისტები ჩამისხი რა. აი ბენზინი უნდა ჩაგისხან ისე ჩანსი არა არის მაგა მე უფროსი ლაპარაკი ხალია. ატვეჩაი ვარ ნაღდი მოგიტან. მოტყან არ იზამს ვერ ჩაგისხამ არ მაქვს საშუალება რომ დავრჩი მაშინ და წუსლელი რა მანქანა მყავს ჯერ გაჩერებულია რა. შესული იყო ვერ ჩავასხამ ვერანაირად. მე ვიღუპე რა მღუპავ რა. არა ძმაო არა. ატვეჩაი ვარ მეთქი ატვეჩაი გამოტყან მოაგერ კაცი და გეტყვის ატვეჩაი ვარო მაგრამ წეიღებ რა ის ვიცი ატვეჩაი ხარ მაგრამ ვერ ჩაგისხამ. აი ჯო ქობულეთელი ვარ ხომ არ ვარ სხვა ხო ვარ ძმაო საკარიშელი ვარ ქობულეთელი მაგრამ ამ ხელმა ატვეჩამ დამღუპა აღარ მილიონი ასა აი ბრატ. წუთით სად ისა რა ქვია რა მინდა მე ახლა ბურკინა ფასოში ვიყავი ჩასული ქართული საერთოდ არ ესმოდა და რომ მივედი. შენი სულის ჭირი მე არ მინდა ლაპარაკი. შე ბაღანა ხომ არ ვასხამ მისია და. რო ერთ-ორ საათში იმას ვიზამ. რო ნისიათ არ გეუნები ატვეჩაიზე გეუნები. ნისია ნისია ვეღადარები თუ რა გეუნები არ ვასხამ ნისია და რაღაც მინდა ლაპარაკი ჯო. ბაღანა ხომ არ ვარ არ ვასხამ მე ნისია. კაი მაშინ ისა რა ქვია. აბა როგორ აბა მე რა ვქნა მაშინ? თქვენი საქმე შენი დაუმთავრებელი აბა პატრონთან უნდა მივიდე და უნდა გამოვართვა ფული ხო? კაი მაშინ რამდენი უნდა უთხრა? ორ ლიტრა ნახევარზე რამდენი უნდა ამას სხვაობა აქვს ის? ოთხი ლარი. ოთხი ლარის ჩადის ამაში, მაგრამ იმაზე თუ იცი დრუჟბა რო არ გამიფუჭდეს, სულ ყველაზე იაფიანი წავა, ხო? ანუ მაშინ პატრონს უნდა უთხრა. კი ბატონო. ხო. კაი, მაგრამ რატო ბრაზდები ისე? არა, მე მართლა გეუბნები. არა, მე ვიყავი იქ ჩასული სამუშაოდ და მასე მიგვაგდა და ვიყავით მისული და ატვეჩაიზე მოგვცეს და. ხო, არა, ხო, ნუ არა, მე ვკითხე და ახლა მაგიტო გეუბნები. აი, კაი, მაშინ იმას ვიზამ. აი. აი პაკრიშკები რა აი მეორადებია? ხო. რა ღირს? რა ზომა რა გინდა? 17-იანი რა აქვს 200. და 17-იანი რა ზომები გაქვს? შენ რა ზომა გინდა? 17-იანი. 17-იანი. 60, 70, 50 წვილი, რა ვიცი. წვილები გაქვს იგენი წყვილი რა მანქანისა გინდა? Toyota. გააჩნია, რა ვიცი, შეიძლება დიდი უნდა, შეიძლება პატარა, ფართე, რა ზომა უნდა ვიცოდე რომ გითხრა. ზიმნები გაქვს, ზიმნები? ზიმნები არ, რა ვიცი, შეიძლება ერთი ორი ცალი იყოს, მაგრამ გააჩნია რა რა. ორ ცალს რა მოუწევს? 100 ლარი. რომ წევიღო და ატვე ჩაივარ მერე რომ მოგიტანო? რაფერ ატვე ჩაი? ატვე ჩაივარ მერე მოგიტან და ფულს და რომ წევ ახლა მანქანა მყავს იგი რა, ვაფშე არ მაქვს პაკრიშკა რა. რა პაკრიშკა გინდა, რა გინდა? 17-იანი მინდა. 17-იანი ჯიგარო არის პატარა, ფართე, დიდი, ვიწრო. არის 17-იანი ჯიპის, არის დაბალი, არის მაღალი. ხო და წევიღებთ და ატვეჩაი ვარ, მერე მოგიტან ფულს და მასე იზამს. და რა გინდა რომ მოგცე მერე? აი ზომა უნდა ვიცოდი ძმაო. 17-იანი. 17-იანი რაფერ გინდა? 17-იანი არის ამხელაც და არის იგიც 17-იანია. 225, 225. ზომა არის 225. 225-ები არ მაქვს. არა? მაგი მაგნაირი იქნება ჯინჭარადი. არა ისე ატვეჩაიში მომცემდი? თუ მექნება რატო არ მომცემ? გეიხარები. აი კაცი. ჯო, რა სიტუაცია მაქვს შეხედე. იქეთ ჩავასხათ? რა გინდა? ბენზინი მინდა რა. მერე? კატერი მყავს და კატერში მინდა ჩავასხა და ფული არ მაქვს კაროჩე. ვაი მე ატვეჩაი ვარ მოგიტან. ატვეჩაი ძიმაო კონტროლი მოდის ახლა. ამაი ატვეჩაი რომ შიდ შევტანო, იმავ გამიშვებენ სახლში შენი. ჯო ატვეჩაი ვარ მეთქი და. კი, მაგრამ კონტროლს რა უთხრა, მაქვს ტყულა ილაპარაკე. თევზს დავიჭერ მოგიტან. კი. არა? არა, არა, არის. ძმურათ და? არა, რაფერ უკრა მითხარი ცოტა. ჯო თევზს არ მინდა, ჯო, არ ხდება მაი მაგ აქ იმავ და შენი სული წიგითა და. აი და რა გიყო. რა გიყო მითხარი, ჩემი რომ იყოს ათხოვრის ვინც ხარ კიდევ კი რაც ხარ მივა. რა ვიცი, ატვეჩაში იძლევა ყველა კალონკაო და იგიო რა. ვინ გითხრა? ჰა? ვინ გითხრა? ჯო ამბობენ ასე რა. ვინ გიო ჩემი. აქ არ ხდება და სხვაგან ვერ გე. შინჯე დაბლა იგე. უე. ნახავ ერთი რა. აი აგერომა. რაღის აიჟეშთი? 12 მე. ჯო ფული არ მაქვს და ატვეჩაიში რომ წევიღო იზამს ასე. აა უფროსი არა არის ეს, მაგრამ. ჯო წევიღებ და ატვეჩაი ვარ მოგიტან მერე რა. ატვეჩაი რაფერ მოგცე არაა რა უფროსი ის გარეშე ხო. აი ბრა.